საღამომშვიდობის პარასკევია და თქვენ ტრადიციულად გზამკვლევს უყურებთ. მე ნაზი ქობულაძე ვარ. არაორდინალური პოლიტიკური ვითარება ქვეყანაში და აუცილებელი საჭიროებები, რომლებიც პოლიტიკური ბატალიების მიუხედავად უნდა შესრულდეს. თითქმის ერთი თვეა საქართველოს ყველა მთავარ მოედანზე. მოსახლეობის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები აქციებს მართავენ. მიმდინარე პროცესების პარალელურად მუნიციპალიტეტებში ბევრი გამოწვევაა. თიანაჭარაში ყოველწლიურად ერთ-ერთი უმთავრესი საკითხი კლიმატური პირობებით გამოწვეული საკითხების გადაჭრა და მისი პრევენცია. 2024 წელს დღეს შუახევის მუნიციპალიტეტის მერი ომარ ტაკიძე და ხულოს მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებელი ჯამბულატ მელაძე შეაჯამებენ. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით ტელემაყურებელს. მე აქვე მაყურებელს ვეტყვი, რომ დღეს 21 საათისთვის ჩანიშნულია საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბრიფინგი, რომელსაც ჩვენ დაწყებისთანავე ცხადია პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მანამდე კი დაუბრუნდეთ სტუმრებს და ვისაუბროთ მთიან მუნიციპალიტეტებში მიმდინარე პროცესებზე. ბატონო ომარ, პირველ რიგში გკითხავთ საგზაო ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით გუშინ იყო გარკვეული ტიპის შეფერხებები ხულოს-შუახევის მონაკვეთზე. გითხარით რა ვითარება ახლა, გაიწმინდა თუ არა საბოლოოდ და როგორი ამინდი გაქვთ მთიან აჭარაში? საბედნიეროდ დღეს გამოიდარა ბოლო დღეების განმავლობაში მოსულმა უხმა ნალექმა და განსაკუთრებით დაბლობში წვიმის სახით მოსულმა ნალექმა ბუნებრივია შექმნა გარკვეული გამოწვევები და საგზაო ინფრასტრუქტურის მიმართულებით რიგ ადგილებში განვითარდა მეწყრული პროცესები. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო ბათუმი ახალციხის გზაზე შუახევის მონაკვეთზე, ეგრეთ წოდებულ გოლხანაულის ტერიტორიაზე, სადაც გუშინ მთელი დღის განმავლობაში მობილიზებული იყო როგორც საქართველოს ასევე აჭარის საგზაო დეპარტამენტის სპეცტექნიკა, დამატებით ტექნიკებიც იქნა შემოყვანილი და გვიან საღამოსთვის უკვე მოხერხდა, რომ ცალმხრივი მოძრაობა აღდგენილი იყო, ჰქონდა სხვა ლოკაციებიც ხულოს შუახევი ხულოს მონაკვეთზეც ასევე განვითარდა მეწყერი. თუმცა ჩვენ პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, სასწრაფოდ ალტერნატიული გზები გაუხსენით, ასე რომ მოსახლეობას შეეძლო მეტნაკლებად მაღალი გამოვლობის მანქანებით გადაადგილების შესაძლებლობა. დღეს მდგომარეობით უკვე შესაძლებელია თავისუფალი მიმოსვლა და შეზღუდვები შუახევის მონაკვეთზე განსაკუთრებით აღარ არსებობს. გვაქვს შიდა სასოფლო გზებზე ბუნებრივია ნაწილობრივ რჩება გამოწვევები, არის რიგი სოფლებთან დამაკავშირებელი გზები გასაწმენდი, რომელიც უწყვეტ რეჟიმში დეპარტამენტის ტექნიკისა და ასევე მუნიციპალური ტექნიკის მხრიდან იწმინდება. შუქი საბედნიეროდ დღეს მდგომარეობით ყველა აბონენტს მიეწოდება, ასე რომ გამოწვევებს, ასე ვთქვათ, თანმიმდევრული ნაბიჯებით უმკლავდებით. ბატონ ჯამბულატ, თქვენთანაც იყო გარკვეული ტიპის გამოწვევები დიდთოვლობასთან დაკავშირებით, თქვენ გუშინ ვისაუბრეთ ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში ამასთან დაკავშირებით. გითხარით რა ვითარება ამ ეტაპზე ხულოს მუნიციპალიტეტში, გაქვთ თუ არა შეფერხებები გადაადგილებასთან დაკავშირებით, ან თუნდაც ელექტროენერგიის მიწოდებას? დიახ, დიდთოვლობის შედეგად გამოწვეული პრობლემების სალიკვიდაციო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს ხულოს მუნიციპალიტეტში. მობილიზებულია როგორც საგზაო დეპარტამენტის, ასევე მუნიციპალიტეტის სპეცტექნიკა, მუნიციპალური სერვისები, ადამიანური რესურსი, მოქმედებს ცხელი ხაზი. დაიწყო აქტიურად როგორც სოფლის ადმინისტრაციულ ცენტრებთან მისასვლელი გზების, ასევე ცალკეული უბნებისა და სოფლის შიდა საუკუნო გზების გაწმენდის სამუშაოები. ამ დროისთვის მუნიციპალიტეტის ყველა ადმინისტრაციული ერთეულთან მისასვლელი გზები გაწმენდილია. აქტიურად მიმდინარეობს შიდა საუკუნო გზებზე აღდგენითი და გაწმენდითი სამუშაოები. ასევე დიდთოვლობისა და ძლიერი წვიმის შედეგად შეფერხებები ჰქონდა ელექტრომომარაგების კუთხით, დაზიანებული იქნა ელექტროგადამცემი ხაზები. შესაბამისი კომპანიების აქტიური მუშაობით და ინტენსიური მუშაობით აღდგენილი იქნა მუნიციპალიტეტის ყველა სოფელში ელექტროენერგია. ამ დროისათვის არ მეწოდა მხოლოდ სოფელ შანახებს. რაც შეეხება ძლიერი წვიმის შედეგად გამოწვეულ მეწყრულ პროცესებს, განვითარდა სოფელ ჩაოში, სადაც გაწმენდილი იქნა მისასვლელი გზა და მიმდებარე ცხოვრები 4 ოჯახი ამ ეტაპისთვის გაყვანილია უსაფრთხოდ ქეთ. მადლობა. ვინაიდან დავიწყეთ მეწყრული პროცესებით და სტიქიით გამოწვეული პრობლემებით, ვისაუბროთ სალიკვიდაციო და საპრევენციო ღონისძიებებზეც. ბატონო ომარ, თქვენ მინდა გკითხოთ მიმდინარე წლის ბიუჯეტი რომ შევაჯამოთ, ამ მიმართულებით რა გაკეთდა შუახევის მუნიციპალიტეტში და ცხადია თქვენთანაც გადმოვალ იგივე შეკითხვით.
ზოგადად როცა ბიუჯეტზე ვსაუბრობთ, უნდა აღვნიშნოთ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ეტაპობრივად მზარდი ბიუჯეტი აქვს ჩვენს მუნიციპალიტეტს. უნებრივია ეს ქვეყანაში მიმდინარე სტაბილური პოლიტიკის შედეგი არის, რომ ყოველწლიურად მზარდი ბიუჯეტი გვაქვს. მზარდი ბიუჯეტი კიდე გვაძლევს შესაძლებლობად, რომ უფრო სწრაფად და ეფექტურად ვუპასუხოთ ყველა გამოწვევას, რომელი მიმართულებითაც არ უნდა იყოს ეს, გზო ინფრასტრუქტურა იქნება, მეწყერსაწინააღმდეგო ღონისძიებები იქნება, სოფლის ცენტრების კეთილმოწყობა, ელექტროფიკაცია მთებში, გარეგანათებები, სპორტული ინფრასტრუქტურა, ჩვენი ორგანიზაციების დაფინანსება თუ და ასე შემდეგ. ყველა მიმართულებით ყოველწლიურად მზარდია ბიუჯეტი. მიმდინარე წელიც იყო გამორჩეული ამ მხრივ, ჩვენ მრავალი მიმართულებით არაერთი ინფრასტრუქტურული ღონისძიება განვახორციელეთ, ასევე ჰქონდა მნიშვნელოვანი მატებები ჯანდაცვისა და სოციალური პროგრამების მიმართულებით. რაც შეეხება პრევენციულ ღონისძიებებს, ბუნებრივია ამ კუთხით არის გამოწვევები ჩვენს მუნიციპალიტეტში, დაწერილი არის ასეულობით დასკვნა როგორც ადგილმონაცვლეობასთან დაკავშირებით, ასევე არის დასკვნები ბუნებრივია პრევენციულ ღონისძიებასთან დაკავშირებით და ჩვენ ეტაპობრივად დასკვნის შესაბამისად ვყიდულობთ პროექტებს. მიმდინარე წელს მაგალითად 60-ზე მეტ ლოკაციაზე განვახორციელეთ მეწყერსაწინააღმდეგო ღონისძიებები. ეს ერთგვარი პრევენცია ბუნებრივია საცხოვრებელ სახლების და მიმდებარე ტერიტორიის მიმართულებით. იდგმება სხვა ნაბიჯებით ამ კუთხით, მაგალითად არის პროგრამა, სადაც ვინც ჩართული არის ეკომიგრანტის პროგრამაში, ბუნებრივია ამ ოჯახებს აქვს შეთავაზება, გაყვანილი არიან ისინი ქილით უსაფრთხო ადგილას, ასე რომ ამ კუთხით ყოველდღიური მუშაობა მიდის საიმისოდ, რომ ჩვენი მოსახლეობა დაცულად და უსაფრთხოდ ზნობდეს თავს. თქვენს მუნიციპალიტეტშიც ბატონ ჯამბულად არის გარკვეული ტიპის გამოწვევები ეკომიგრანტების მიმართულებითაც ჩვენ არაერთხელ მოგმართავენ ხოლმე ადამიანები რა ვითარება ამ დროისთვის მოგეხსენებათ მუნიციპალიტეტში შეინიშნება ბოლო პერიოდში ხვინალექის შედეგად გამოწვეული მეწყვლი პროცესები გარემოს ეროვნული სააგენტოს ასევე გეოლოგიური სამსახურის სამხაროების ექსპედიციის ეროვნულ ბიუროს მიერ გაცემული დასკვნების საფუძველზე 190-მდე ოჯახს მიენიჭა დაზარალების კატეგორია. შესაბამისად აღეძრა შუანგულო მათი ეკომიგრანტთა საცხოვრებლით უზრუნველყოფის პროგრამაში ჩართვის მიზნით მუნიციპალიტეტმა აღნიშნული გამოწვევიდან გამომდინარე შეიმუშავა მოსახლეობის უსაფრთხოებიდან გამომდინარე და ასევე საჭიროებიდან გამომდინარე ქირით უზრუნველყოფის პროგრამა. შესაბამისად რაც გულისხმობს როგორც უსახკარო ასევე ადგილმონაცვლეობას დაქვემდებარებული ოჯახების უსაფრთხო გარემოში გადაყვანას და მათთვის შესაბამისი ფინანსური დახმარების გაწევას. ასევე მეწყვლი პროცესების შედეგად ხდება საცხოვრებელ სახლებზე შესაბამისი დაზიანებები, რაც საჭიროებს შემდგომში აღდგენა გამაგრებას. აღნიშნული კუთხით მუნიციპალიტეტის შუანგულობის საფუძველზე შუანგულობა გაეწია 60-მდე ოჯახს, რომელიც დაფინანსდა აჭარის მთავრობის სარეზერვო ფონდიდან. ასევე გვაქვს ხანძრის შედეგად დაზარალულ ოჯახებზე დახმარების შესანიშნავი პროგრამა, რომელ ოჯახებსაც მერის შუანგულობის საფუძველზე მთავრობის სარეზერვო ფონდიდან გაეწიათ თითოეულ 20,000 ლარის ოდენობით ფინანსური დახმარება. რა თქმა უნდა, ჩვენ გავითვალისწინეთ მოწყვლადი ოჯახების, ასევე სოციალურად დაუცველი ოჯახების მდგომარეობა და ხანძრით დაზარალების შემთხვევაში აჭარის მთავრობის სარეზერვო ფონდიდან სათანადო დახმარების გაწევის შემდგომ ჩვენ დავგეგმეთ თუნუქის ფურცლების შესყიდვისათვის ერთჯერადი მატერიალური სახით 2,500 ლარის ოდენობით ფინანსური დახმარების პროგრამა, რაც ეფექტურად მუშაობს. ჯამში წელს მიმდინარე წელს 5 ოჯახს გაეწია ხანძრის შედეგად დაზარალებულს შუანგულობა და ფინანსური დახმარება. ასევე გეოლოგიური სამსახურების მიერ გაცემული დასკვნების საფუძველზე მუნიციპალიტეტში 80-მდე სოფელში დაიგეგმა სათანადო ფერცამაგრი კედლების მოწყობა, რაც შემდგომში მოხსნის იმ რისკებს, რაც შემდგომში დაემუქრება თითოეულ ოჯახს. ბატონო მართ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ყოველწლიურად მზარდი ბიუჯეტი გაძლევთ შესაძლებლობას, რომ აი მოსახლეობის მოთხოვნები მეტად დააკმაყოფილოთ. ჯანდაცვის და სოციალურ საკითხებზე მინდა ვისაუბროთ იმის მიუხედავად, რომ წლიდან წლამდე თუნდაც საქართველოს ჯანდაცვის პროგრამა და აჭარის ჯანდაცვის სამინისტროც საკმაოდ მნიშვნელოვან პროექტებს სთავაზობს მოსახლეობას. ალბათ არის მუნიციპალიტეტის წვლილით შესატანი ამ მიმართულებით, რა სთავაზობს მუნიციპალიტეტი მიმდინარე წელს და ცხადია 2025 წლის ბიუჯეტზე უკვე ცალკე კითხავთ და მის პრიორიტეტებზე ორთავეს.
ნიშნულოვანი მიმართულება არის, მნიშვნელოვანი პრიორიტეტი არის ჩვენი მოსახლეობისათვის ჯანდაცვის და სოციალური პროგრამებით უზრუნველყოფის საკითხი. ბუნებრივია, აქაც ყოველწლიურად მზარდია დაფინანსება. მაგალითისათვის მოვიყვან, თუ მაგალითად 2013 წელს იყო 9-მდე პროგრამა მხოლოდ, მიმდინარე წელს 18 პროგრამა და 1,5 მილიონზე მეტი ლარი იხარჯება მიმდინარე წელისათვის 18 პროგრამის განხორციელების ნაწილში. 3000-ზე მეტმა ბენეფიციარმა ისარგებლა ჩვენი მიმდინარე წლის პროგრამებით. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ზუსტად იმ პროგრამებს ვაფინანსებთ და იმ მიმართულებით, რამსაც ფარავთ იმ მიმართულებით, რასაც საყოველთაო ჯანდაცვა, აწარის ჯანდაცვის პროგრამების შემდეგ რჩება დასაფინანსებელი კონკრეტულ ბენეფიციარებს. საავადმყოფოში იქნება, წამლების უზრუნველყოფის პროგრამა იქნება თუ სხვა მიმართულებით. სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს 100%-იანი დაფარვა, სამდონიანი დაფარვა, მათ შორის ჩართული არის ძალიან მნიშვნელოვანი წვლილში აქვს აჭარის მთავრობის თავმჯდომარის ფონდს და ძალიან მნიშვნელოვნად გვეხმარება სხვადასხვა ბენეფიციარების დაფინანსების ნაწილში ჩვენი შუამდგომლობის შედეგად. ასევე არის მერის სარეზერვო ფონდი, რომლის საშუალებითაც როცა კონკრეტული პროგრამა ვერ ფარავს, მაგალითად ჩვენც მერის სარეზერვო ფონდიდან ვუწევთ დახმარებას. პრაქტიკულად მე არ მახსენდება არც ერთი მოქალაქე, რომელიც ჯანდაცვის კუთხით დაფინანსებაზე იყოს შემოსული მერიაში და მას არ გაწეოდეს დახმარება. აი მომდევნო წელი ახსენეთ და ჩვენ როცა ვაკვირდებით ბუნებრივია მიმდინარე წლის განმავლობაში შეთანხმებული პროგრამის მუშაობას და ამავდროულად მოქალაქეების მომართვიანობა იყო სოციალურ დაუცველებებიდან განსაკუთრებით, როცა უნდოდა ვიზიტი უკვე ექიმთან და მომავალი წლისათვის უკვე აი ეს თანხებიც კი არის გათვალისწინებული, მაგალითად ავტონომიური რესპუბლიკის შიგნით 200 ლარი, ავტონომიური რესპუბლიკის გარეთ 60 ლარი და თუ კი აპირებს საზღვარგარეთ გადაადგილებას 500 ლარის ოდენობით. აი ტრანსპორტირების ნაწილშიც კი უკვე გადავდივართ. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ჯანდაცვის პროგრამები ყოველწლიურად დახვეწას განიცდის, მზარდია ყოველწლიურად და საბოლოო ჯამში მორგებული არის მოქალაქის საჭიროებებს. ბატონ ჯამბულატ, 18 მიზნობრივ პროგრამას ახორციელებდა მიმდინარე წელს, ახორციელებს ჯერ კიდევ ხულოს მუნიციპალიტეტი ამ მიმართულებით. გითხარით ამ პროგრამების შესახებ და რამდენად აქტიურად მოგმართავენ მოსახლეობის მხრიდან? დიახ, მოგეხსენებათ, როგორც ბატონმა მარიმ ბრძანა, გასულ წლებში ჩვენს დავიწყეთ 6 პროგრამით, დღეს მდგომარეობით მოქმედებს ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის 18 მიზნობრივი პროგრამა, რა თქმა უნდა, ყოველწლიურად იზრდება და იცვლება შესაბამისი პროგრამებით მოსახლეობისა და შესაბამის ბენეფიციართა მომართვის საფუძველზე ხდება საჭიროებიდან გამომდინარე დაგეგმვა განხორციელება შესაბამის პროგრამების. როგორც მოგეხსენებათ, როგორც სადაზღვევოს, ასევე აჭარის საყოველთაო ჯანდაცვის და შესაბამის სამინისტროს მიერ დავალიანების დაფარვის შეუძლებლობის შემთხვევაში ჩვენ გავითვალისწინეთ მოწყვლადი კატეგორიისა და სოციალურ დაუცველი ოჯახების საჭიროებები და დავგეგმეთ განსაკუთრებით ახალი პროგრამა ამას უსამხაზ სამედიცინო ოსახურების დანათაფინანსება, რაც გულისხმობს როგორც ქირურგიული ოპერაციული მკურნალობის, ასევე სხვადასხვა სამედიცინო გამოკვლევების თანადაფინანსებას. და შესაბამისად თუ ვერ უზრუნველყოფს აღნიშნული პროგრამაც იმ დავალიანებას, ეწევა ჩვენი მერის სარეზერვო ფონდიდან დარჩენი თანხის დავალიანების დაფარვა, ასევე აჭარის მთავრობის სარეზერვო ფონდიდან შესაბამის დავალიანების დაფარვა. განსაკუთრებით გამოყოთ ბოლო წლებში მოგეხსენებათ ფინანსდება როგორც აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს, ასევე საყოველთაო ჯანდაცვის სამედიცინო გამოკვლევები და რჩება მედიკამენტების ნაწილი. მოგეხსენებათ მოწყვლად ჯგუფებს თვითონ აწევს ზოგიერთი მედიკამენტის შეძენა, ამიტომ გათვალისწინებული იქნება საჭიროება და აქტიურად მოქმედებს მოწყვლადი ჯგუფების ბენეფიციართა უზრუნველყოფით მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა ჯამში წელს ახარჯული იქნება 540,000 ლარი აღნიშნული პროგრამის ფარგლებში. რა თქმა უნდა, მოსახლეობის საჭიროებიდან და მომართვის საფუძველზე გავითვალისწინეთ და ახალი პროგრამა გვექნება მომავლიდან პერსონალური ასისტენტის მომსახურება, გადამზადებული იქნება შესაბამისი ასისტენტები და მომავალი წლიდან მომართვის საფუძველზე აქტიურად განახორციელებს. რას გულისხმობს პერსონალური ასისტენტის მომსახურება? შესაბამისად უკვე ფუნქციონირებს თუ სწორად მახსოვს. ჩვენ წელს დავიწყეთ. ანუ შესაძლოა ჯგუფები, რომლებიც საჭიროებენ დახმარებას საზოგადოებრივ აქტიურ ცხოვრებაში, ჩართვას, გადაადგილებას, ჰიგიენურ მოვლას, სხვადასხვა მედიკამენტებით, ანსაყოფად ცხოვრებულ მომსახურებას, შესაბამისი ასისტენტი გაუწევს კვალიფიციურ მომსახურებას. ხულოში
ჩამში აღნიშნული პროგრამები წეს 4800-მდე მოქალაქე მისარგებლა და 2.230.000 ლარზე მეტი დაიხარჯება. ბატონ ჯამბულაძე, შესაძლოა არ არის ეს თქვენი კომპეტენციის ფარგლები, მაგრამ მაინც უნდა გკითხოთ გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ხულოსში არსებულ სამედიცინო დაწესებულებაში არსებობს გარკვეული ტიპის გამოწვევები მედპერსონალთან დაკავშირებით, მათ გააკეთეს განცხადება, გაიფიცებიან რაღაც გამოწვევებთან დაკავშირებით. რა შეგიძლიათ გითხრათ ფაქტთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, ჩვენ გქონდა კონსულტაცია შესაბამის ექთნებთან, იყო ჩემთანაც გამართეთ შეხვედრა, იცნობა შესაბამის კომპანიის ხელმძღვანელობას, მუშაობენ ამ კუთხით, სამუშაო გრაფიკების, 4დღიანი გრაფიკი ჰქონდათ. სავარაუდოდ, მათი მხრიდან არის, რომ გადავიდნენ მერვე დღის მორიგეობაზე. ამ ეტაპზე მიმდინარეობს კონსულტაციები და მედია მოგვარდება შესაბამისი წყებისგან. კი ბატონო ომარ, საგზაო ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ იმ ფარგლებში და იმ კომპეტენციებში, რასაც მუნიციპალიტეტი თავის თავზე იღებს, იმიტომ რომ აქაც საკმაოდ მნიშვნელოვანი წილი არის ყოველ შემთხვევაში მერიის მიერ მოწოდებულ ინფორმაციაში, საკმაოდ მნიშვნელოვანი ხარჯები წერია, მოგვიყევით მიმდინარე წელს გატარებულ სამუშაოებზე და რამდენად მოესწრო ეს ყველაფერი გეგმისა და გრაფიკის მიხედვით. დიახ, საგზაო ინფრასტრუქტურა რა თქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არტერიაა ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობისათვის, კომფორტული გადაადგილებისათვის. ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გაკეთა ამ კუთხით, მათ შორის ასფალტო-ბეტონის დაგების კუთხით, ბეტონის საფარის დაგების კუთხით, ახალი გზების შეყვანის კუთხით 55-მდე ოჯახს ჩვენ შევუყვანეთ ბოლო წლების განმავლობაში სახთან მისასვლელი გზები და ფაქტობრივად ეს ნაწილი იწურება. ძალიან მნიშვნელოვანია რომ შიდა სასოფლო გზებზე რთულ მონაკვეთებზე ჩვენ განვახორციელოთ შესაბამისი სამუშაოები, დავაგოთ ბეტონის საფარი. მაგალითად ყოველწლიურად თითქმის ბოლო წლების განმავლობაში 2 მილიონის ფარგლებში იხარჯება ამ კუთხით, წესრიგდება შიდა სასოფლო გზები. ძალიან მნიშვნელოვანია რომ თითოეული სოფელში, თითოეულ მოსახლემდე საბოლოო ჯამში მოწესრიგებული საგზაო ინფრასტრუქტურა ჰქონდეს. ამ კუთხით ვდგამთ ჩვენ აბიჯებს და უნდა გითხრათ რომ დავუშვათ შედარებისათვის მაინც თუ დავუშვათ 7-8 წლის 9 წლის უკან 2013 წელს მაგალითად არც ერთი მეტრო, ბეტონი და ასფალტი არ იყო მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე დაგებული. მათ შორის ბათუმიდან შუახევში ასვლამდე საჭირო იყო 2 საათნახევარი, დღეს საათსა და 10 წუთში შეიძლება ავიდეს თავისუფლად მანქანა და ასე არის შიდა სასოფლო გზების მიმართულებითაც. საბოლოო მიზანი არის ის რომ და მომდევნო წლის ბიუჯეტშიც საკმაოდ მსხვილი თანხა გავითვალისწინეთ, რომ ყოველ უბნამდე, ყოველ ოჯახამდე მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა მივიდეს. ამ კუთხით უკვე 70-80% არის გაკეთებული და ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ მივიდივართ, რათა უახლოეს დღეებში საბოლოო ჯამში ჩაეხროს აღნიშნული გამოწვევები. თქვენთან რა ვითარებაა ბატონ ჯამბულაძე, ძირითადად მაინტერესებს გეგმასთან და ვადებთან დაკავშირებით არსებული გამოწვევები, იმიტომ რომ კლიმატური პირობები ძირითად შემთხვევაში ამ ყველაფერს აფერხებს ხოლმე. რა ვითარებაა ხულოს მუნიციპალიტეტში? მოგეხსენებათ, ბოლო თვეების განმავლობაში მოსული ღვინალეთის შედეგად შეფერხდა გარკვეული ინფრასტრუქტურის პროექტების შესრულება, ნაწილს შეუწყდა, ნაწილი ალბათ გარდამავალია და გადატანილია მომდევნო წლისთვის. გარკვეული შეფერხებები გამოიწვია კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, ვინაიდან თოვლის საფარის გამო შეუძლებელი იყო სამუშაოების წარმოება. და ტურიზმი საგზაო ინფრასტრუქტურას თანსდევს სწორედ ეს კითხვები, იმიტომ რომ ამ გზას ძალიან ბევრი ტურისტი მოყვება ორივე მუნიციპალიტეტში, ყოველ შემთხვევაში ახლა განსაკუთრებით გააქტიურდა ზამთრის კურორტი და ველოდებით ზამთრის კურორტთან დაკავშირებულ სიახლეებს. ბატონო ომარ, ჯერ თქვენ გკითხავთ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი და ესეთი უპრეცედენტო ტურისტული განაცხადები ხდება შუახევის მუნიციპალიტეტში. და გითხარით მუნიციპალიტეტის წილი ამ ყველაფერში, იმიტომ რომ ცხადია, მხოლოდ ის, რასაც თქვა სამინისტრო ახორციელებს, არ იქნება საკმარისი და თქვენ ალბათ გარკვეული ტიპის ტურისტულ ლოკაციებთან დაკავშირებით გარკვეულ სამუშაოებს ატარებთ. ბუნებრივია ჩვენ აჭარის მთავრობასთან და ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად მუშაობთ და ფიქრობთ მთის ტურიზმის განვითარებასთან დაკავშირებით. აუცილებლად უნდა გავიხსენო ერთი ფაქტი, როცა ჯერ კიდევ დაიწყო ზიპლაინის პროექტირებაზე საუბარი და ზიპლაინის მოწყობაზე საუბარი მთაწილოხში, ზოგიერთი სკეპტიკურად განწყობილი ადამიანები ამბობდნენ, რომ თქვენ ქალის წისქვილებს ებრძითო. დღეს უკვე გვაქვს ფაქტობრივად სახეზე შედეგი და ზიპლაინი ფაქტობრივად დასრულებულია და უკვე გაზაფხულიდან აქტიურად შევა
ფუნქციონირებაში. ეს არის მნიშვნელოვანი მონაპოვარი შვახების მუნიციპალიტეტში და ერთ-ერთი მთავარი მიზიდულობის ცენტრი იქნება მე დარწმუნებული ვარ თაჩირუხი. ამავდროულად მრავალმხრივი ღონისძიებები ტარდება, ბუნებრივია იგივე აჭარის საგზაო დეპარტამენტის მხრიდან და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მიმდინარე წელს დასრულდა 6 კილომეტრნახევრიანი ასფალტო-ბეტონის საფარის მოწყობა ამ მიმართულებით და მომავალ წელს უკვე დაგეგმილი არის კიდე გაგრძელება და საბოლოო ჯამში დაგეგმილი არის რომ თაჩირუხამდე მოეწყოს კომფორტული გზა. მნიშვნელოვანია სხვა ლოკაციებიც, რომელიც რა თქმა უნდა აჭარის მთავრობის დახმარების ტურიზმის დეპარტამენტის ჩართულობით მოეწყო სხვადასხვა ლოკაციებზე მუნიციპალიტეტთა სხვადასხვა მიმართულებით ეს მიზიდულობის ცენტრები აძლევს საშუალებას რომ ჩვენ არაერთი ასეულობით ტურისტი ვინახავთ ბოლო წლების განმავლობაში ტენდენციაც ხელს გვიწყობს მე ვფიქრობ რომ მთის ტურიზმის განვითარება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია და ძალიან მოთხოვნადი გახდა ჩვენი მხრივ რა თქმა უნდა ვახორციელებთ სხვადასხვა ლოკაციებზე საპიკნიკო საკემპინგო ადგილების კეთილმოწყობას სპორტული ინფრასტრუქტურების კეთილმოწყობას ჩვენ მომავალ წლისთვის დაგეგმილი აქვს მაგალითად იგივე გომარდურში ძალიან მსხვილი პროექტის განხორციელება რომელიც 4-ვე სეზონისათვის ხელშემწყობი იქნება თქვენ მოგეხსენებათ რომ ბოლო წლების განმავლობაში ათეულობით ახალი საოჯახო ტიპის სასტუმრო კოტეჯების სახით არის აშენებული და დღის განმავლობაში ასეულობით უკვე ვიზიტორი სტუმრობს გომარდურს რადგანაც ის ძალიან ახლოს არის ბათუმთან და სულ რაღაც საათნახევრის გზაზე იმყოფება ყველა მიმართულებით ძალიან ხელშემწყობი პროგრამები არის იგივე აწარმოეს საქართველოში იგივე აქვს დაუშვათ აჭარის მთავრობას და ამ პროგრამების ხელშეწყობით და მათ შორის მუნიციპალიტეტის გვაქვს პროგრამა სოფლად ცხოვრები ქალების გაძლიერების კუთხით რომლის უკვე 10,000 ლარის ოდენობით არის ერთ ბენეფიციარზე და წარმატებით მუშაობს საკმაოდ ეს და სხვა ღონისძიებები ერთობლივი ბუნებრივია და ეს კიდე გრძელია ჩამონათვალი ბუნებრივია ქმნის იმ გარემოს რომ ტურიზმის განვითარების შესაძლებლობის კუთხით არაერთი ეფექტური ნაბიჯი იდგმება და მე დარწმუნებული ვარ საბოლოო ჯამში რომ ეს განვითარება წინ და წინ წაიწევს მომავალ წლების განმავლობაში. ბატონ ჯამბულად, გითხარით როგორ ემზადებოდა წლის განმავლობაში ტურისტული სეზონისთვის ხულოს მუნიციპალიტეტი, იმიტომ რომ წლიდან წლამდე მეტად პოპულარული ხდება მთიან აჭარაში, ზაფხულშიც და ზამთარშიც მათ შორის დასვენა. დიახ, ზაფხულობით რა თქმა უნდა კურორტ როგორც ლოდერძის ასევე ბეშუმის ნაწილში ხულოს მუნიციპალიტეტი გასულ წლებში ატარებდა შესაბამის ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებს და მომავალშიც ვითვალისწინებთ როგორც ბეშუმის შიგნით წყლის სისტემების ასევე ელექტროგადამცემი ხაზების აღდგენას, მოწესრიგებას, ასფალტო-ბეტონის დაგებას მდებარე მთებში ასევე აილებს სამთო იარაღებზე ელექტროგადამცემი ხაზებისა და გზების მოწესრიგებას რაც შეეხება ზამთრის კურორტს, ლოდერძის მიმართულებით როგორც საგზაო დეპარტამენტი, ასევე ჩვენ შესაბამის საგზაო სამსახურთან ერთად აქტიურად ვართ ჩართული თოვლიწმენით სამუშაოებში, კოორდინაციაში ვარ ყოველდღიურად ენერგო კომპანიის შესაბამის სამსახურებში, რათა უწყვეტ რეჟიმში მიეწოდებოდეს ელექტროენერგია და შეუფერხებლად გადაადგილდნენ ტურისტები, შესაბამის სტუმრები. მომავალში რა თქმა უნდა გეგმავთ როგორც დაბაში, ასევე მიმდებარე სოფლებში, მაგალითად სოფელ ჩავოში მოეწყო ტურისტული გადასახადი ერთ-ერთ სოფელში, კოტაჯვარი ესეთი, სადაც იქნება გადასახედი. მომავალ წელს გეგმავთ ასევე სოფელ ქედლებშიც ასეთი ტიპის ინფრასტრუქტურის მოწყობას, ვინაიდან ვიზიტორები დაინტერესებული არიან მთის მონახულებით. ასევე აქტიურად ჩართული ვართ სხალთა ხიხანის მიმართულებით ინფრასტრუქტურის მოწესრიგებით, ვინაიდან მოიხსენებათ ხიხანის ციხეს აქტიურად სტუმრობს ვიზიტორები და ძალიან მნიშვნელოვანია ხეობაში ინფრასტრუქტურის განვითარება. მომავალში გეგმავთ შესაბამის სამუშაოების დაგეგმა განხორციელება. საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურაზე მინდა რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ესე იგივე სახელოვნებო სკოლების ბავშვების წარმატებებს ვხედავთ ჩვენ პერიოდულად საკმაოდ მნიშვნელოვანი წარმატებები და მიღწევები აქვთ და ცხადია ეს ყველაფერი არ გამოვა ხელშეწყობის გარეშე. გითხარით მიმდინარე წელს გაწეულ სამუშაოებთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია ვახსენე წინა საუბარში რომ ორგანიზაციების გამართული ფუნქციონირება ზოგადად. ყველა ორგანიზაციას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია.
იგივე სოციალური IP რო ავიღოთ, მას ყავს 40 ჰექტარი დასაქმებული, მას აქვს წამლებით უზრუნველყოფა, ამბულატორიებს უზრუნველყოფთ სხვადასხვა მედიკამენტებით, რომლებიც საბუჯლო ჯამში მოსახლეობის კეთილდღეობაზე აისახება. გვაქვს ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დღის ცენტრი, სადაც 18 წლამდე ბავშვებს არაჩვეულებრივ მომსახურებას უწევენ გადამზადებული სპეციალისტები და მე მახსენდება, როცა ახალად გავხსენით, მაშინ როგორი რეაქცია თქონდათ ამ ბავშვებს და როგორი კონტაქტურები არიან დღეს, როგორი მეგობრულები არიან და როგორი კომუნიკაბილურები გახდნენ ეხლა. ანუ ამ დღის ცენტრმა თავისთავად საგანმანათლებლო კუთხით თუნდაც თავისი შედეგი პოვა და მე მიხარია რომ მის პროგრამის და ამ პროცესის თანამოაზრე ვარ. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია კულტურის ცენტრის და ანსამბლების წარმატება და ასევე ჩვენ ნინია ცეცხაძის წარმატება თუნდაც ძალიან გამორჩეული იყო, ყველადე ნახვადი იყო ალბათ სოციალურ ქსელში. ამ მიმართულებით იდგმება ნაბიჯები, დაფინანსებები კიდევ უფრო გაძლიერდა, სხვათა შორის ჩვენ სპორტული ცენტრიც უნდა ვახსენოთ და ამ მიმართულებით მხარდაჭერა ბოლო წლების განმავლობაში იგივე წარმატებულ სპორტსმენებზე გავორმაგეთ ფინანსური მხარდაჭერა, მათ მწვრთნელებზე გავორმაგეთ ფინანსური მხარდაჭერა, იზრდება ორგანიზაციის სახეფასო ნაწილის დაახლოებით 30%-ის ფარგლებში დაბალ გოლში და შემდეგში სამისად მაღალ გოლებში 20 და 15%-ით. ამ და სხვა ღონისძიებების გატარებით ვფიქრობთ, რომ თითოეულ მიმართულებით ხელშესახების შედეგებისკენ უნდა წავიდეთ და ეს არის საბოლოო ჩვენი მიზანი. რომ გქონდეს ყავდეს გამორჩეული სპორტსმენები, ყავდეს გამორჩეული ახალგაზრდები, როცა საგანმანათლებლო პროგრამებზე საუბრობთ, ხაზი უნდა გაუსვა აუცილებლად სკოლებთან, რესურსებთან ჩვენს თანამშრომლობას და ამ ხრივაც გავორმაგდა მხარდაჭერის ნაწილი. არაერთ პროგრამას ვახორციელებთ ერთობლივად ჩვენი მოზარდებისათვის, სკოლის მოსწავლეებისათვის და ვისმენთ სხვათა შორის მათ იდეებსაც, მოსაზრებებსაც. ჩვენ ყავს ახალგაზრდული მრჩეველთა საბჭო, სხვათა შორის არაჩვეულებრივი იდეებით და წინადადებით შემოვიდნენ თუნდაც მომდევნო წლის მოვალეწის ბიუჯეტის განხილვის პროცესში და ჩვენ რა თქმა უნდა ბუნებრივია ეს მათი მოსაზრებები ავსახეთ მომავალწის პროგრამაში. ეს ჭიდრო კომუნიკაცია მე ვფიქრობ ხელს უწყობს პროგრესს ზოგადად თუნდაც საგანმანათლებლო კუთხით. ხულოს მუნიციპალიტეტში სპორტული მიღწევებით განსაკუთრებით გამოირჩევიან. ძალიან ბევრი ჩემპიონი ყავს ხულოს მუნიციპალიტეტს. გითხარით თქვენი როლი რა არის ამ ყველაფერში? რა თქმა უნდა, ხულოს მუნიციპალიტეტში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია სპორტი, სპორტის მხარდაჭერა. მოგეხსენებათ, ჩვენს მუნიციპალიტეტში აღიზარდნენ ყავს სახელი განთქმული სპორტსმენები, რომლებმაც სახელი გაუთქვეს როგორც მუნიციპალიტეტს, რეგიონს, ასევე მთელს ქვეყანას როგორც ჩინით, ასევე საზღვარგარეთ. მომავალში აქტიურად გეგმავთ მათ მხარდაჭერას, აქვე გავაჟღერებთ, რომ აჭარის მთავრობის მხარდაჭერით ხულოს დაბა ხულოში დაიგეგმა თანამედროვე სტანდარტების სპორტ კომპლექსის მშენებლობა, უკვე პროექტის შესყიდვა განხორციელდა და უახლოეს პერიოდში მომავალში დაიწყება სპორტ კომპლექსის მშენებლობა, რომელიც ძალიან დიდ როლს ითამაშებს მომავალში ახალგაზრდების დაინტერესებისათვის და მათი სპორტში შემდგომი წარმატებებისთვის. მოგეხსენებათ, ჩვენს გავზარდეთ წარმატებული სპორტსმენებისა და მწვრთნელების დაჯილდოებისა და ნაწილი, ასევე დაფინანსების ნაწილი. აქტიურად ვაგრძელებთ შემდგომში ყველა კუთხით მათ მხარდაჭერას, რაც მუნიციპალიტეტის კომპეტენციას და შესაძლებლობებში იქნება. მე თქვენ უნდა დაგემშვიდობოთ, მადლობას გეტყვით გადაცემაში მობრძანებისთვის.